საგამოშვიდობის მეგობრებო, ისევ გადაცემა არის მარილი გემოვნებით ეთერში და ჩვენი სტუმარია დღეს რატონი ილო დამსახურებული არტისტი. დამსახურებული არტისტი კიდევ. კარგად, როგორ ახლა? საკმაოდ კარგად. ჩვენი ყველაფერი მომწონს, რასაც ხედავთ. თავარია ახსნათ აი ეს რაღაცა ქაოსი, როგორ გახდება ჰარმონია. მე ვიცი რომ შენ გიყვარს რაღაცა იტალიური თემატიკა, იტალიური სამზარეულო სავარაუდოდ და დღეს გადავწყვიტე რომ თქვენ მეგობრებო გაჩვენოთ როგორ კეთდება იტალიური ნიოკი. ნიოკი. რა არის ნიოკი? ნიოკი არის ერთ-ერთი პასტის სახეობა, ითვლება მაინც. არის ესეთი ბურთულები, რომელიც კეთდება კარტოფილისგან და გოგრისგან, გვაქვს აქ გოგრა, კარტოფილი, ასევე გვაქვს პორტოხალი, საგემოვნებო, სხვა სუნელები, ორეგანო, საფრონი მე მიყვარს და წინა გაცემში ვიხვალ, ცოტა დაგვრჩა და შემიძლია გამოვყენო დღესაც. და დანარჩენი უკვე დამხმარე ინგრედიენტებია, მიგოზი, ზეთი, ღვინო, რავი, რაც გინდა, ძალიან ბევრი ვარიაცია ამ კერძის, ჩვენ გავაკეთებთ რაც ცოტა სტანდარტულს, გოგრით და კარტოფილით. თომი რომ მოვამზადოთ, შენ დათალე კარტოფილი. როგორ ხარ სამზარეულოში? მე პირველად საერთოდ საჭმელი გავაკეთე, არც თუ ისე ადრეული სახში დაახლოებით. აი ბატონო, კომფორტული. ამ მაჩეტეთ იჭრას ჯობია. მე გოგრას. და ამდენი ვიყავი ამას. დაახლოებით ალბათ 27-28 წლის ვიყავი, როდესაც ესე სახში ვიყავი და ფიქრობდი რომ მეთქი რა გავიკეთო და პერიოდიც ისეთი მქონდა ცოტა უსაქმრობის, რომ მქონდა არც დამიჩქარებოდა და ძალიან ცოტა რაღაცა მქონდა სიმართლე გითხრა, ანუ კვერცხი, თან მარტო ცხოვრობდი მაშინ. კვერცხი რაღაცა მწვანილი ეგდო ისის. მაშინ არ იყო ეგრე მთლად გამოძახებები და რაღაცები, მე შემოვიდა, ასე ვთქვათ, მე ძალიან დიდი ვარ, ვინც არ იცის. და ავდექი და მეთქი აი ნახავ რა არის და მე ვიფიქრე მეთქი აი ეს კვერცხი ერთი და იხა კიდე კვერცხი შეიტვით, ამალი კვერცხი, ამალი რაღაცა და მეთქი აი ნახავთ რა ინგრედიენტებიც მაქვს, რა შეიძლება გავაკეთო და ისეთი დიდიც არ ვარ რომ მაშინ ინტერნეტი არ ყოფილიყო, იყო ინტერნეტი. რამდენი წლის ხარ შენ? მე 51-ის. მე 51, ზუსტად 10 წლის ჩემზე პატარა. ხო და შესაბამისად, ავდექი დავგუგლე, დავსერჩე, ამოვაგდო უამრავი კერძი და გამოვსწრები მეთქი ეს რა არის. ესე იგი, ანუ რა გქონდა რომ ინგრედიენტები ჩავწერე. ის კი არ არის ზოგადად რამდენი კერძი არსებობს ახლა, ხო? ამის შესწავლა არ დამიწყია და ჩავწერე რაც გქონდა სახში და იმდენი ვარიაცია ამოვაგდო, იმდენი კერძი ამოვაგდო, იმდენი ქვეყნის და ასე შემდეგ მეთქი ვა. ესე დავიწყე პირველი ერთი თვე სულ სერჩავდი ხოლმე და მაგის მიხედვით ვთქვი რომ რამე გამაკეთებინა და ძალიან ჩამithრია, იმიტომ რომ ზოგადად ესეთი ტიპი რაღაცა მიყვარს ბევრი რაღაცა და აზარტული ხო რა და მეთქვი და წავიდა რომ ამას რა ჯობია რომ გავაკეთო მე ჩემი უფროსი გოგოს დაბადების დღე რა იყო ერთხელ ვიყიდე ფენოვანი ცომი, ეგ მე არ გამიკეთებია, მარკეტში ვიყიდე და გავაკეთე ხორცის პიროგი, მეგობრებო და მე ვარ პირველი მამაკაცი საქართველოში, ვისი შვილის დაბადების დღესაც ხალხი რომ მოვიდა, ფქვილიანი ხელით, არა ცოლით, არამედ მე დავხდი ხალხს. აი ესე ვართმევდი ყველას. მოგზავნით, ეხლავე იქნება ყველაფერი. ეხლავე. აი ეგ მდგომარეობაში იყო. ასე რომ ძალიან მიყვარს კუკინგი. დავჭრით რაღაც პატარა კუბებად, ეს უნდა გადაიქცეს მე პიურე, რა? როგორ თქვი პიურე? ახლა გამთქი? პიურე. ეხლა თქვი პიურე და მაშინ თქვი პიურე. Random maïs kaya, egrezen purée, so she is cooking today purée. So we're doing very beautiful. This is Gordon Ramsay. No. Edward Ramsay. კონდარი. რომელიც ახლა არის სეზონში, კონდარი არ არის ხოლმე იტალიურ სამზარეულოში. ბელა. სანამ ეს იხარშება და დარბილდება, მანამდე შეგვიძლია დავხეხოთ ყველი. მე მაქვს ტრადიცია, რომ სანამ დავხეხავ, უნდა გავსინჯო. და სინჯო. დაასწრეს. ის ოჯახშიც მე შევა. აბა. თეთრ. ასევე შეგვიძლია დავჯოთ მიგოზი. ხამის ნაწილს გავუშვებთ соуსში. ყველას. მე ამას კიდე ზევიდან დავახეხავთ და იქ უკარგესი. გამყოფი ხარ იტალიაში? კი. სად? და ძალიან სასაცილო რაღაც დამემართა სხვათა შორის იტალიაში, მილანში. ჩავედით, გადამღები ჯგუფი ვიყავით 4 ქვეყანაში. ხო და ერთ-ერთი იყო იტალია. ჩავედით მილანში, ჯერ ცხოვრება მოვიდა სად არის გადასაყრელი ყველი. ამა. თუ გაქვს მაგის შანსი, ხო და? ბიჭო, ну ის პერიოდი ხა მაშინ დაქალებშიც მონაწილეობდი რაღაცა.
ახალი დაწყებული მქონა მართალია პირველი ჩემთვის პირველი სეზონი იყო დაქალებში და ჩავდივარ მილანში რა ძალიან ხმაურიანი ხალხი ხო აი ჩვენ რო გერმანიაში ვიყავით მაგალითად ერთხელ ავტობუსში რო ვიყავით ყველანი წესრიგ ჩუმად მოწესრიგებულები ხმას არავინ არ იღებს და ჩვენ ერთი აქეთ ვიყავით ანუ ზღოლთან უფრო ახლოს და მეორე ბოლოში და აიქიდან ველაპარაკებოდით ერთმანეთს ბიჭო მაშინ დაურეკე იმას გვიყვირებდნენ შეშლილები რა მაგრამ იტალიაში რო ჩავედით უკვე ჩვენ გავიჩნდეთ რა ცოტა გერმანელები ვით იმიტომ რომ ისინი ჩვენზე ბევრად ხმაურიანი ხალხია და სულ ბაზრობენ სულ ლაპარაკობენ და მე ვიზა რა ავტობუსს ველოდებოდით რიგი იყო ერთი ავტობუსი წავიდა მივარდა, შევარდა ხალხი ავარდა და მე გავართ ეხლა რა აეროპორტთან ხდება ეს ამბავი და წავიდა სასტუმროსთან და მოდის ვიღაცა აშკარად ამერიკელია და oh my god და მიყურებს და მეთქი რა ხდება თბილისში ხო არ ვარ საქართველოში ვიყავ კაი კიდე რაღაცას oh my god damn შაგუ არიო შაგუ მე უნდა მეთქი აუ წამით რა თქმა უნდა მეთქი ვიფიქრე რომ დაჟე ესე გაბაზრდა და ქალები რომ უკვე მე იტალიაში ცოტა ხანია იტალიაში როგორც მსახიოს ცნობს ამერიკელი მაჩერებს და მეუნება შაგუ არ ხარო და რომ აი ამ ხიბლში ვიყავი და უკვე რომ ცოტა ხანი თავი კიანუ რივზი მეგონა ყველაფერი უცებ გამოვარდა ორი ქართველი ქალი იყო და წამოდი ბიჭო შენ აქე წამოდი თურმე არის სიძე ამათი რა ხო ხტები და აყურებინებენ ძალით ამას და მიცნო რა არც ესმის დაკალებს რო უკვე ალბათ არაფერი და სახლებიც რაღაც ამერიკელი გამიჩნდა იტალიაში ძალიან მაგარი ქვეყანა გიждდებიან ჭამაზე გიждდებიან ჭამაზე სუჭამენ ანუ ჭამა არის რა ვიცი ალბათ ყველაზე დიდი რიტუალი მაგათთან და ყველაფერი გემრიელია პრინციპში რა მაგარი ქვეყანაა ძალიან ასევე ამ კერტში მიდის მეგობრებო მუსკატის კაკალი შეგიძლიათ იყიდოთ ეს კაკლის ფორმით შეგიძლია პირდაპირ დაფქვილი იყიდოთ და არის ისეთი გემოს ამწევი ყველანაირი პროდუქტის შოვნა უკვე შესაძლებელი არის საქართველოში ისე განვითარდა ჩვენთან ზოგადად რა ანუ კულინარია და ინგრედიენტებიც იმდენი იყიდება რომ უკვე შეიძლება ძალიან ჩვეულებრივად აი რაღაც ცოლმა დაურეკოს ხმას და უთხრას რომ კახეთშიც კი რომ ეს სატაცური გამააყოლე და აი შაფრონიც იქნებ წამოიღო დღეს იქნება ნიოკი გავაკეთოთ აი ხო ხდები უკვე ყველაზე არის კარგი ახლა ჩვენი გოგრა და კარტოფილი მოიხარშა გადმოვიტანოთ ჯამში სადაც მოვღებთ ჩვენს ცომს სახში გირჩევთ რომ ცოტა გააციოთ ეს მთელი ამბავი ხა ჩვენ ვერ დაველოდებით დავამატოთ ფქვილი ასე არ ვიცი ჩვენთან გადაცემაში ყველაფერს ვამატებთ თვალით და მე ვარკვევთ მოგწონს თუ არა მარილი და უნდა მოვზილოთ მოვზილოთ ჩავჭყლიდოთ რაც არის არ დაიწვათ ყოზით ცოტა ზეთი მიცეთ მე ნიოკი რაც მაგას ინჯი უმეტესობა იყო ყოველთვის ცოტა მომწვანო-ფერი და ალბათ იქ თუ გოგრა და რაღაცა იქ ალბათ რაღაც ფერი მისცეს ვითო? არა, შეგიძლია ისპანახით გეცდება ძალიან ხშირად, რიკოტად იგეცდება, რიკოტა და ისპანახი დამცნობელია რა. ერთი კვერცხი ჩავამატოთ. შვენი. შეკრას. კვერცხი და ფქვილი შეკრავს კი ბატონო. მაგრამ ეს ფქვილი გვინდა აშკარად. რატო ქვია ამასაც პასტა, იმიტომ რომ იმატებს საკმაოდ ბევრ ფქვილს და ფაქტობრივად პასტის ცომს აკეთებ, როგორც ამ გოგრის და კარტოფილის მინარევით. ფქვილი იმდენი უნდა გაურიოთ, რომ სადამდეც გამოვა რა. განახებთ მე კონსისტენციას, როგორი ცომი გამოგვივა რა. როდესაც საჭმელს აკეთებ, მე მაგალითად როცა რომელიმე ქვეყნის კერძი გეცდება, აუცილებლად ვთქვი, რომ იმ ქვეყნის რაღაცა ტალღაზე დავდივი ხო. მაგალითად ამასთან ჩავძახო ხო. სელაგუ და მეჯამარე ბამბამია კომებარე. ტატატამ პამ პამ. სელაგუ და მეჯამარე ბამბამია მეკიატუ. ხით, გამოგვიდა ესეთი ცომი, ნიბო, ცოტა ესეთი რბილი უნდა იყოს, საკმაოდ პაპუკი, ცოტა ფქვილში ამოვავლოთ და შემდეგ ვაკეთებთ ესეთ რამას. ცოტა მოწყვიტოთ და გავაკეთოთ ესეთი გრძელი რა დავარქოთ ამას სოსისი რაც გვიყვარს შეგვიძლია სიგარეტი პრობადონა კი აი ზუსტად ეგეთი დაახლოებით სიგარეტის მაგვარი ტიპები უნდა გავაკეთოთ სიგარეტა ეხლა მეგობრებო რა შეასაქმე ეს შეგიძლიათ ბევრი ფქვილი რო არ დაიმატოს წყალის მოხარშვის მაგალითად შეგიძლიათ გამოვაცხოთ და უშუალოდ უფრო ფაფუგი იქნება შენ მანახებ რა ზომით უნდა მოიჭრას და მე მე კიდე ეს გავაკეთე ხო ანამდე დაახლოებით ესე მე არის ერთი ეგეთი ხერხი ზოგადად ნიოკის აქვს ეს სპეციალური დაფები და ამ დაფაზე ჭრი პირდაპირ და აგორებდა ესეთი ისინი უჩნდება რა რგოლები მაგრამ შეგვიძლია აგორების დროს უჩნდება კი მაგრამ შეგვიძლია ჩანგრილი გავაკეთოთ ეგ ამბავი
არის ეს დაფა, წარმოიდგინე, არის დაფა, ამ დაფას აქვს ესეთ ჭრილები რა. და ამ დაფაზე ესე აგორებ ამას და გამოდის ძალიან ლამაზი ესე ცოტა მომრგვალო ტიპი. ნუ ახლა ჩვენ არ გვაქვს ეს დაფა, შეგვიძლია ესე ჩამილეთ მიაჯერ და ახლობით ნახე ჩამილეთ ეფექტს მიიღებ რა. ესეთი ერთი ძველება, ეს არის საბჭოთა სტილი, საბჭოთა კავშირის. დაჭხულებული, ხო, ეგა. საბჭოთა ნიოკი. ხო, საბჭოთა ნიოკი სხვა. საბჭოთა ნიოკი ნახოთ, აბა რა უძებია. მოვესწარი საბჭოთა კავშირის ხალხო. მოვესწარი 1991 წელს დავიწყე. 86-ში ძია კოლა რომ გვაკითხავდა ხოლმე ნუცუბიძეში მე-6-ში ვსწავლობდი მე-9-ში. მე ხო ვიცი რომ ეს ყველაფერი თქვენ გაინტერესებთ, ამიტომ გიყვებით, აბა. თორე ესეა. და ნუცუბიძის მე-4 პლატოზე ავდიოდი ხოლმე რომ გერმანულ სკოლაში მესწავლო და მაშინ გვაკითხავდა პატარა პაზიკი. რატომ მახსოვს ეგ კაცი კოლა დღემდე ვერ ხვდები. რამდენი რამე არ მახსოვს ჩემ ცხოვრებაში, ბევრად უფრო მნიშვნელოვანი, მაგრამ აი კოლა მახსოვს. მისტერ კოლა. ალბათ კოლა რო ქვია მაგრამ. კარი, ადუხდა, ეხლა დავადგათ ცეცხლზე, აქეთ გადმოვდგათ, რომ ნახოთ რა სხვაშავთ. აქ დავამატოთ ცოტა ზეითუნის ზეთი წყალშივე. იმისთვის რომ ხო არ მიიკრავს ერთმანეთთან, რა. და შეგვიძლია მარილიც ყველა იტალიელი წყალში ამატებს მარილს. და ეხლა შეგვიძლია ჩავყაროთ ესენი. ესე იგი, ესენი იხარშება. ეხლა რა დაგვემართა ჩვენ? და იქიდან გამომდინარე რომ ეს ყველაფერი მოხარშეთ. დაიჭირდა ცოტა უფრო მძიმე რა ეს ნიოკები. რა თუ გამოაცხობთ და ნაკლები წყალი გექნებათ შეგნით, ნაკლებ ფქვილს დაიმატებს, უფრო ჰაეროვანი და მსუბუქი იქნება. მაგრამ ესეც დარწმუნებული ვარ ძალიან გემრიელი გამოგვია. ამოვიღოთ, უკვე მოიხარშებოდა ცოტა. და მე მაინც სოუსში უნდა შევაბრუნო, რა შეგვიძლია დიდი ხანი არ ვხარშობ პრინციპში. ამოვიღო ესეც სასიამოვნო ფერის ტიპები. აი და ახლა გადავიდეთ ჩვენს სოუსზე. შეგვიძლია დავიწყოთ ნიგზით, რომელიც დავჭერით, პირდაპირ დავყაროთ. ნიგოზე არის მოხალული ბევრად გემრიელი, ანუ მოხალოთ ნიგოზე, პირდაპირ ზეთის გარეშე, ყველაფრის გარეშე მოიხალება ცოტა ხანი. ოკეი. შეგვიძლია რაღაც სუნელებიც მოხალოთ, შეგვიძლია პირდაპირ ცოტა ჩავაჭრათ. სუნელი ზოგადად ნებისმიერი ეგეც მოხალული ბევრად ჯობია. თუ გაქვთ საშუალება რომ იყიდოთ პირდაპირ სუნელის თესლები და ისინი გამოიყენოთ, არის კარგი. შემდეგ ამას დავუმატებთ ღვინოს, ცოტა ორეგანოს. აქ მნიშვნელობა რომელი ღვინოა? ღვინო არის ზოგადად სამზარეულოში მშრალი ღვინო არის კარგი. ერთი პერიოდი მუშაობდი მინდანით. ერთ-ერთი რესტორანში რა, დაახლოებით 7-8 წლის, არა, მეტი 10 წლის წინ. მეცვა ესე ყარაჩოღელის ფორმა, ერთი სომელიე გყავდა, თემო. და ეგ გვიხსნიდა ხოლმე იმას, რომ ძალიან მაგარი ტიპი იყო რაღაცნაირი ესე გურული, ვერ ხვდებოდი, მაგრამ გურულ ფრანგული რაღაც სტრანი აქცენტი ქონდა და ესე მოდიოდა ხოლმე და გვეუბნებოდა ეგ გვასწავლი და მაქედან გავიგე ღვინო. რომელ საჭმელს რომელი ღვინო უხდება, თეთრი, როგორ ხორ თეთრ ხორცთან, წითელი შავ ხორცთან, ეგრეთ წოდებულთან და ის გვეუბნებოდა ხოლმე, რომ აი მოვიდა თქვა სტუმარი. გაჩნდება სტუმარი. ახლა სტუმარი რო გეტყვის, მომიტანე ღვინოა, შენ კი არ გავარდები და მოუტან ღვინოს, კითხავ, რომელი ღვინო გინდა? ის გეტყვის თქვა წითელი. ახლა კი არ წახვალ და კი არ მოუტან წითელ ღვინოს, კითხავ, რომელი წითელი ღვინო გინდა? გითხრა ახლა ამას საფერავ. ახლა კი არ წახვალ და კი არ მოუტან საფერავს, კითხავ, რომელი საფერავი გინდა? ის გეტყვის, რომ მინდა მაგალითად რაღაცა. მე უკვე კომპანიას არ ვიტყვი, ახლა რატო უნდა თქვა? რატო უნდა გავარეკო? რომელიმე მარნის. აი მე უკვე წახვალ და მოუტან. ასე რომ ხო, კი. მაგრამ იქ მთელი ხელოვნებაა რა. კი, ღვინოში არის ძალიან ბევრი დამოკიდებული იმაზე თუ რა რომელ რეგიონში იზრდება და უშუალოდ ეს ხურძენი, ირგვლივ რა ხდება რა. და აქედან გამომდინარე სხვადასხვა გემოები აქვს. სტალინს იცი რომელი ღვინო უყვარდა? არა. აი, ეგ არის ფერი პრობლემა ამ თაობას. ვაფშე. აი ეს დიდი ადამიანის საყვარელი ღვინო არ იცი. როგორც ყოველთვის სტალინს საზღვარგარეთ უფრო აფასებდა ვიდრე ჩვენთან. აი ესეთი მაიმუნების, საყურეანის მაიმუნები გადიან და გონზე არ არიან არაფერს. რა უყვარდა ხვანჭკარა. ხვანჭკარა უყვარდა ყველას. ცოტა გოგრა. კი, ბატონო. მე მგონი, რატომაც არა. წვრილად დავჭრათ. თქვენი პატარა კუბები რომ იცეთ ამ გოგრის მოხდება. სიგიჟე რეკლამა მაქვს. რადიოში მოსმენილი რა, ზივა რაღაცა რომელიღაცა ტაქსში და ის არის და რეკლამა არის რომელიღაცა დუქნის. ხო და ნუ პირობითად რა ვთქვა, და გელას დუქანი, რა მნიშვნელობა აქვს, სხვა რამე ეკო, მაგრამ აი. და მიდის რეკლამა რომ თუ გიყვარს, კარგი ჩაკაფული, მოდი გელას დუქანში, თუ გიყვარს, კარგი ჩალაღაჯი, მოდი გელას დუქანში, წვადი გიყვარს, მოდი გელას დუქანში, რაღაც ის გიყვარს, მოდი გელას დუქანში.
თუ არა და წაბი და ვინიგრეტი ჭამენ. აი ეგ იყო მთელი რეკლამა. თუ არ გიყვარს და თავი გა. ვა წაბი მაშინ. ღვინოს რო ამოვადულებთ. აიღო. ჩავამატებთ გოგრა. ეგრევე მარილი დავუმატოთ. დავუმატოთ ცოტა ორეგანო. იტალიაში ვართ მაინც. ცოტა დავუმატოთ მუსკატის კაკალი, ოდნავ დამზადებული ისა ვაითად. ჩვენიერი და საფრანი დავუმატოთ ბოლოს. დავუმატოთ კარაქი, ეხლა მომდავს. ამოვინოს პირდაპირ. ასე. ეს კარაქი და ის შექმნის соус რა, ღვინო. ეს გოგრა, კარაქი. ცოტა წყალით შევიდია დავუმატოთ. ახლა გასხელდება და ამაკეთებს ამ соус. და ცოტა соуსად რო შეიძლება, შეგვიძლია დავუმატოთ ცოტა ცედრა. აგერ ცოტა ნიორის, ნიორი ძალიან გიყვარს, ხო, როგორც გავიგე. რამდენიც გიწევ დავუმატოთ ნიორი. ამაში ვამატებთ კონდარს უკვე, ცოტა ფრეშად რო იყოს. ვაბრუნებთ ჩვენ ნიოქს. Yes. ამაშივე შეგვიძლია ეცე რა ვქნათ, ცოტა პარმეზანი ჩავამატოთ, ასე სანამ კეთდება. და კიდე ცოტა წყალი შეგვიძლია დავუმატოთ. ეს კერძი შეგიძლია გაგეთ. ნაღებით რითიც გინდა, როგორც პასტა კეთდება ძალიან ბევრნაირად, იგივენაირად შეგვიძლია ბევრი ვარიაცია გააკეთოთ ნიოკისაც, ხო? ასე და სულ ბოლოში დავუმატოთ ცოტა შაფრანს. ჩვენი ეს соуსი ფაქტობრივად რომ გასხელდება, არის მზად და შეგვიძლია სერვირებაზე გადავიდეთ. ჩვენი კარგი, გადავდივართ სერვირებაზე. ჩვეულებრივად რამე პასტის თეფში რაც გაქვთ, ან რამე ცოტა მათებში. პარმეჯანო. ბენე, molto bene. molto bene. და ესეთი კერძი გამოგივართ, მეგობრებო. სანამ გავსინჯავთ კოკაკოლა ან შვეფსი ხორგი სიამოვნებათ. კოკაკოლა. კოკაკოლა. მე შვეფსი მე. ჩვენიერი. აი, რა მნიშვნელოვანია? აბა, ყველაზე საინტერესოა და დავიდა. გოჩა ჩერტგოი მოგონება იქნება, ხა ისე შევაფასებ ამას. ჯერ ხო იცი თვალი ჭამს. მე ვფერო საკმაოდ კარგი. არა, სხვათაშორის ნიორი ძალიან ბევრი. ანუ ჩემთვის შეიძლება. ან სხვისთვის შეიძლება იყოს ეგ, მაგრამ მე ძალიან საინტერესოა. კონდარი სხვათაშორის ძალიან საინტერესოა ამ კერძში. გვიყურეთ ყოველ შაბათს საღამოს 8 საათზე. გამოიწერეთ ჩვენი გვერდები, Facebook-ი, Instagram-ი, YouTube-ი და გააკეთეთ თქვენს ახალი კერძები, ნახეთ რა გამოგდით და მე დაგიბრუნდებით შემდეგ შაბათს. გაგეცნობთ. Joel, გიგოს. gigos.